SMS-ი ეგზავნება და მუნიციპალიტეტის საქმიანობის შესახებული და შესაბამისად საქმობრივად 2015-18 წლებში ჯამში ჩვენ 355 პროექტი ინფრასტრუქტურული პროექტი განვითარებული. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ჩვენთვის ინფრასტრუქტურა. ეს არის გზები, წყლები და ასე შემდეგ. მე მინდა გითხრათ, რომ გზებში ჩვენ 86 პროექტი განვითარებული და 100 მეტი ასფალტო-ბეტონის გზა გვაქვს უკვე დღეს და მნიშვნელოვანია ის, რომ 2020 წლისთვის დასახლებულ პუნქტებთან, არც დასახლებულ პუნქტთან მისასვლელი გზა აღარ გვექნება ჩვენ გრუნტის გზებით. ჩვენ ვახორციელებთ სოფლის წყლების მომარაგებას, ასე ვთქვათ, არ არის აქ წყალმომარაგების კომპანია, მაგრამ სამწუხაროა ის ფაქტი, რომ ყველა სოფელში არ გვაქვს წყაროსწყლები. თუმცა 2014 წლიდან დღემდე ჩვენ 50 ზემეტი პროექტი გამოხორციელდა და 32 სოფელი დღეს უკვე იღებს მთის წყაროსწყლებს და ჩვენ ვართ მშრალავიანი რეგიონი. აუცილებელია, რომ მოხდეს იმ სავარგულების გასარწყავიანება, რაც მეტად გაზდის მოსავლიანობას. ამ კუთხით, როგორც ბუნებრივი სარწყავი სისტემები, ისე ხელოვნური ნაგებობები, 28 პროექტი განხორციელეთ. ჯანსაღი ცხოვრების წესი ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ 19 პროექტი განხორციელეთ ასეთი, სადაც და აბსურდში 5 მიმდინარეობს კიდე ქალაქში დასახლებულ ქალაქახალხში, რაც სპორტული მოედნებების და მის რეაბილიტაციას და ახლის მშენებლობას გულისხმობს. 2014 წლამდე დასუფთავება, ანუ ნარჩენები ჩვენ 45 სოფლიდან მხოლოდ ვალის დასახლებიდან გადიოდა და ქალაქახალხიდან. სხვა შემთხვევებში არც ერთი დასახლებული პუნქტის სერვისი არ ჰქონდა. ჩვენ 2 წელიწადში შევძელით, რომ არც ერთი დღეს, არც ერთ სოფელში და საერთოდ მუნიციპალის ტერიტორიაზე უკანონო ნაკავსაყრელი საერთოდ არ აქვს და ეტაპობრივად ვახდენთ მათ გაწმენდას